2021 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაციის პროცესი გრძელდება. ამეტაბზე 19200-მდე აპლიკანტია რეგისტრირებული. პროცესის დასრულებამდე 10 დღე დარჩა და ვადა 31 მარტს 18 საათზე იწურება. გამოცდების ეროვნული ცენტრი აბიტურიენტებს გააქტიურებისაკენ მოუწოდებს. ამეტაბზე რეგისტრირებულია 19200-მდე აპლიკანტი. ვინაიდან მხოლოდ 10 დღე დარჩა რეგისტრაციის დასრულებამდე, გვინდა მოუწოდოთ აბიტურიენტებს, რომ გააქტიურდნენ და ეს პროცესი არ მიიყვანონ ბოლო დღეებამდე. მოგეხსენებათ, 31 მარტის 6 საათამდე თუ ისინი არ დარეგისტრირდებიან, ვეღარ გადავლენ რეგისტრაციის შემდგომ ეტაპზე და შესაბამისად საგამოცდო პროცესს გამარჯვებიან.